Morgen Sandwich, mega Brüber, ein mit Stabundi, da, Mera Georgi Romanade, Dres Mesche Mogtazert, Minecraft ist, Minecraft at Videos Gameplays. Gasa Kotre Butti, die Madloba Minda Ultra Penner Games, The Creepy Rolls, da, Duo Game Tactics, Magat Video Sukure, da, Magat Kanavire Magalti, da, ich glaube, ich habe Videos. Pandigamit. Ich ძალიან ბევრს აქვს გადაღებული Minecraft-ზე gameplay და მეც გამიჩნდა სურვილი რომ გადამეღო gameplay და აი ესეც ჩემი ლაბორატორია. შევალ. Sorry, ვინდა ტოტო. Კარგი. აი როგორც ხედავთ მე მაქვს მოჯადოებული ხმალი რკინის ხმალი. აი ეში შევედი და ყველაფერი მაქვს. ესა უნდა გადავიყვანოთ ბრძანებით რეჟიმში. ძალიან მაგარია ეს. ბრძანებით რეჟიმი ყველაფერი აქვს და ბლოკები შეძენა არ გიწევს. არც ზომბები ვერ მოკლავენ, იმიტომ რომ აქ გულები არ მეწერება. ეხლა ეს იმიტომ ჭედავს, რომ ვიდეოს ვიწერ თორე ისე არ ჭედავს. შანსი არაა ისე რომ გაჭედოს. აი ყველანაირი ის არის და გექნებათ ბრძანებით რეჟიმში თუ გადაიყვანთ Minecraft-ს. ასე ერთხელ დილით გავიღუძე. მეგონა რა ეს ბრძანებით რეჟიმეთქი დავაწექი. შევედი სამყაროში და ამომიგდო რა ყველაფერი, აი შუქურით გავანათებ ჩემს ლაბორატორიას. ლაბორატორიას განათება უხდება. მოდი გარიდან გავანათოთ. ალე გადავიდა თამაში. Minecraft-ი ფიზიკურად არის ძალიან კარგი თამაში და რავი მე მომწონს ეს თამაში. და გადმოუწერე როგორ იქნა ეს Minecraft-ი. ახლა ვიღებ ესა ძალიან მარტივი რუ M2-დან უნდა გადმოწეროთ Minecraft-ი. და ესე რა 1.7-ს გადმოწერთ და ყველაფერი არის ამორჩა. მარტო Java.com-ი უნდა დაარეგისტრიროთ რა. მე ჯავაზე გამოძლიოს აღარ წვიმს. კარგი, ასე ეყოფა. აი, დღეს ჩვენ ავაშენებთ ჯოჯოხეთის პორტალს. გავალთა შევებრძოლებით მობებს. ანუ მობებში იგულისხმება ზომბი, ძროხა, ქათამი და აი ესე. კარგით, რა დაგჭირდება ახლა ამისთვის? ამისთვის დაგჭირდება ობსიდიანი. ერთი წამით ვიდეოს დავაპაუზებ. აი მეც დავბრუნდი. და ახლა ვაშენებთ ჯოჯოხეთის პორტალს. ისე მინდა შეგახსენოთ, რომ Minecraft-ში არის კოდები, რაც ძალიან მაგარია, მეგობრებო. 2 როდესაც კიდე გაათენებ, როდესაც კიდე დააღამებ. ჩვენ დავდეთ 4 ბლოკი. სამდროში უნდა დავდოთ 5 ბლოკი. აქედანაც 5. ჩემს Minecraft-ს აი ესე იმართება. შემდეგში მე იქნება მულტიპლეიერი სერვერზე, როგორც თქვენ უკვე
ხვდებით. იმიტომ რომ ახლა ვეძებ მოთამაშეებს. და გადავიღებ ვიდეოს. თუ არ მოუძებნე, არა უშვებს, მარტო გადავიღებ, არა უშვებს. თუ არა და ჩემს მეგობართან ერთად, ირაკლი ჯაფარიძესთან ერთად გადავიღებ ვიდეოს. სერვერზე. ახლა მოთამაშეებზე სერვერში კომენტარებში ეგეთი მსგავსი არ მომსვლია, რომ ჩავწეროთ ერთად ვიდეო მაგალითად და ამნაირები არ მომსვლია ჯერ. კიდევ შეგახსენებთ, რომ ჩემი კომპიუტერი არის ძალიან ძველი. ხო, და მაგის გამო ბოდიშკი. კარგი. ეხლა ვაი მე რა დამავიწყდა. სახს ვაშენებდი. აჰა, პორტალი ასე უნდა. სულ დამავიწყდა, მეგობრებო, ბოდიშს გიხდით. როგორც თქვენ უკვე თქვა მე აქვს მე ვიდეოში, რომ Minecraft-ს ყავს ბევრი მომხმარებელი. ეს ძალიან კარგიცაა. მე მიხარია ეს. ხო, ისე Minecraft-ში არის აფრენა. ეხა მე რო მიჭედავს, ვერ აფრინდა რა. თიუმადურია. აი აქაც ზემოთ 5 უნდა. მოდი ასე. დავდგეთ. ორი 3 4 5. ხო, 5-ია. 1 2 3. კარგი, გავათენოთ. აი, კოც განახ. ტაიმსეთ 0. ნე, გათენდა. 2 3 3 5. აი, კაკესთა მეგობრებო, ჩვენი პორტალი. ეგრეთ წოდებული ჯოჯოხეთის პორტალი. და ახლა ჩვენ რა დაგვჭირდება? დაგვჭირდება. ახლა დაგვჭირდება დენთი. დენთს მოუძებნი. ახლა კარგი, ნახოთ აქ. ნახავთ დენც და შევებრძოლებით ზომბებს. იმეც აი, ნახეთ, კაჟი და ფოლადი. დენთი რაღაა? შეიძლება გაჭედა. ჰეი. ჰეი. იუჰუ! იჰი! ძლივს არ გააკეთდა. შევადი,